იცით მანტია და დაწერეთ გადაწყვეტილებები და იმ გადაწყვეტილებებში თქვით ის სიმართლე რომელიც გონიათ რომ ქვეყნის კონსტიტუციურ წესრიგს ქვეყნის დემოკრატიულ პროგრესს ინსტიტუციურ განვითარებას წარადგება. Აბსოლუტურად მიუღებელია, კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის ის რასაც ჩვენ მოსამართლეების მხრიდან ხედავთ. Მათ საკუთარი აზრი უნდა დაწერონ გადაწყვეტილებებში და ესე უნდა ელაპარაკონ როგორც ხელისუფლებას, ასევე მომჩივან მხარეს და ასევე მთელ დანარჩენ საზოგადოებას შეთქმულებების და რევოლუციების პარანოიები რო იწყებოდა ხოლმე ქვეყანაში სახელისუფლებო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და როგორც წესი ასე დროს ყველაზე კარგი სამკურნალო საშუალება სარკეში ჩახედვა ხოლმე ამ შემთხვევაში თუ ჩემი ყოფილი თანაკოალიციელები სარკეში ჩაიხედავენ უცბად დაინახავენ რომ ნაციონალურ რევოლუციას ისინი აწყობენ ქვეყანაში.